თქვენ. გიორგი კიკაბიძე, პირველის ახალი ამბები. არსებობენ ავტომობილები უფრო ხარისხიანები, უფრო ძვირფასები და უფრო სწრაფებიც, მაგრამ ეს Ferrari იმის დასტურია, რომ თქვენი ცხოვრება შედგა. ამ ავტომობილში დევს 5.5 ლიტრი მოცულობის ძრავი. ეს 60 არის ყველაზე პოპულარული მოდელი და სხვათა შორის ყველაზე მეტი გაიყიდა. ყოველ პარასკევს 23 საათზე ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია კომპანია ლუკოილი. უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი, სისწრაფის ფორმულა. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ოტომოტორსი. ხარისხიანი მომსახურება თქვენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის სპონსორია GPI ჰოლდინგის ავტოდაზღვევა. BMG წარმოგიდგენთ. კვლევა მუსლიმ ქალთა საჭიროებების გამოსავლენად კვლევის შედეგად რადგენილების შესახებ ნარატივით სამშაბათს. ქართული სპექტაკლი გენდერული თანასწორობისა და ოჯახში ძალადობის თემაზე ირანში საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე გაიტანეს ვრცლად დღევანდელ გადაცემაში. ნეპალის საერთაშორისო ფილმების ფესტივალის ჟიურის სპეციალური პრიზის მფლობელი ქართული ფილმი Keep Smiling, ანუ გაიღიმეთ გახდა. წარმოუდგენლად სწრაფად გაიარა წელიწადმა, იმდენად სწრაფად, რომ BMG-ს გუნდში ვერ შევთანხმდით ქალების ნარატივის 1 წლის იუბილედ 13 თუ 14 თებერვალია. თავარი რაც ამ წლის თავზე შემიძლია ვთქვა და თამამადაც არის ის, რომ პროექტი შედგა უკლებლივ ყველა მიმართულებით, რაც კი იყო ჩაფიქრებული. ამის დასტური არ არის მხოლოდ სატელევიზიო რეიტინგების ცხადია, ჩვენმა მაყურებელმა და BMG-ს მიმდევრებმა იცით, რომ ჩვენ არ ვართ რეიტინგზე ორიენტირებული გუნდი, თუმცა თქვენი მუდმივი გამოხმაურებები, შენიშვნები და კომენტარები, სურვილები გვაფიქრებს, რომ მეტად დავხვეწოთ ჩვენი სატელევიზიო ფორმატი, მეტად დავფაროთ აქტიური, საქმიანი და ლიდერი ქალბატონების ყველა ინიციატივა. დღეს შედარებით მომჭირნეთ და მხოლოდ ამ პროლოგით აღნიშნავთ ჩვენს 1 წლის იუბილეს, ამის მიზეზი ბევრი გვაქვს, თუმცა მთავარი საჩუქარი ამ იუბილეზე მაინც თქვენი მუდმივი ყურადღებაა და სურვილი, რომ ქალების ნარატივში რაც შეიძლება მეტი სიახლით ვიყოთ წარმოდგენილნი. ვნახოთ საიუბილეო გადაცემის სტუმრების ჩამონათვალე და წარმატებით განმოგცოთ ნარატივი. მორიგი ნარატივის სამშაბათს და აქტუალური თემების მიმოხილვა. თეა ქუთათელაძე, ამხანაგობა ქართული კენკრას თავმჯდომარე და ეკა გეგია, ბრიტანეთის საქართველოს სავაჭრო პალატის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ნარატივით სამშაბათს. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ აღიძესთან ერთად. აჭარის სამუნიციპალიტეტში ხულოში, შუახევსა და ქედაში, ასევე ბათუმში ქართულ მუსლიმთა კავშირმა კვლევა ჩაატარა. კვლევა მუსლიმ ქალთა საჭიროებების გამოსავლენად ჩატარდა, მასში 44 მუსლიმი ქალი მონაწილეობდა. კვლევის ავტორის ლელა ჯავახიშვილის თქმით, გამოიკვეთა რამდენიმე პრობლემა, მათ შორის გენდერული ნიშნით ჩაგვრის დასაქმებისა და პოლიტიკურ აქტივობაში ჩართვის მხრივ. კვლევის შედეგად დადგინდა, რომ სოფლად მცხოვრებ მუსლიმ ქალებს საზოგადოებრივ აქტივობებში ჩართვის გართობისა და დასაქმების ნაკლები შესაძლებლობა აქვთ. ადრეული ქორწინება და სკოლებში განათლების არასრულფოსოვანი მიღება
იღება დოკუმენტის თანახმად ერთ-ერთი მთავარი პრობლემა განათლების ხელმისაწვდომობაა. კვლევა ტოლერანტობის სამოქალაქო ცნობიერებისა და ინტეგრაციის პროგრამის ფარგლებში განხორციელდა და ჩვენ ცხადია, არაერთ გზის მივაქცევთ ამას ყურადღებას ქალების ნარატივის არეალში. ქართული სპექტაკლი გენდერული თანასწორობისა და ოჯახში ძალადობის თემაზე ირანში, თეირანში, ფაჯრის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე გაიტანეს. სპექტაკლის სახელწოდებით მშობელთა კრება შეზღუდვების გათვალისწინებით წარმოადგინეს. მიუხედავად იმ უამრავი შეზღუდვისა, რისი გათვალისწინებაც ირანში ზოგადად არტისტებს უწევთ და მიუხედავად ცვლილებებისა, რომლებიც მშობელთა კრებასაც შეეხო, როგორც ვიზუალურ მხარეს, ისე ტექსტს, ჯგუფისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაინც შედგა მაყურებელთან დიალოგი ისეთ მტკივნეულ საკითხებზე, როგორიცაა ქალთა უფლებებისთვის ბრძოლა, გენდერული თანასწორობა, ოჯახში ძალადობა და სხვა. ვკითხულობთ სოციალურ ქსელში. ნეპალის საერთაშორისო ფილმების ფესტივალის ჟურის სპეციალური პრიზის მფლობელი ქართული ფილმი Keep Smiling, ანუ გაიღიმეთ გახდა, როგორც აღნიშნეთ გადაცემის საწყისში. რუსუდან ჭყონიას ფილმის პრემიერა ვენეციის 69 კინოფესტივალზე გაიმართა. კინოსურათი წარდგენილი იყო ოსკარის 95 დაჯილდოებაზე საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში. გვახსოვს, თუმცა ის კანდიდატთა სიაში ვერ მოხვდა. ფილმი ტრაგიკომედიაა, რომელიც მოგვითხრობს დედათა სილამაზის კონკურსში მონაწილე ქალების ისტორიებს. კონკურსში გამარჯვებით მათ მთავარი პრიზის ბინისა და $25000 მოპოვება. სურთ ძალიან კარგად გვახსოვს ფილმიც და ცხადია მისი წარმატებაც. გარდიანმა დემნა გვასალიას შესახებ სტატია გამოაქვეყნა ჟურნალისტი ჯეს კორტნი მოლი, ბალენსიაგას დიზაინერ დემნა გვასალიას მოდაზე, ვეთმენსა და დიზაინერის სტილზე წერს. დემნა გვასალიას პარიზი სხვანაირია, ეს არის ტელეფონების, მაღაზიებისა და ფასტ ფუდის ქალაქი, სადაც გლამური ვიწრო ჯინსი და ყალბი ხელჩანთაა. სადაც ქუჩის ხმაურია განსხვავებული ენა და არა Edith Piaf-ის ჰარმონიული მუსიკა. სტატიაში ასევე შევხვდებით დიზაინერთან ინტერვიუს. ჟურნალისტი გვასალიას ბოლო ჩვენებაზე წერს, რომელიც პარიზის მოდის სამყაროსთვის უჩვეულო გარემოში შედგა, სადაც გვასალიას პოდიუმი ძველმანების ბაზრობის ნაკსოვი ხალიჩა გახდათ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ქალების ნარატივის არეალში ლონდონის ბიზნესისა და ფინანსების სკოლის სასწავლო პროგრამები და ბენეფიტები. რამდენიმე წამში სტუმრებთან ერთად განვიხილოთ. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც $26.3 მილიონი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით $82.6 მილიონი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო $105.5 მილიონი. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი $25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება.
ბრიტანულ ქართული სავაჭრო პალატა აცხადებს საგანმანათლებლო პროექტის დაწყებას სახელწოდებით შეიძინა ბრიტანული განათლება. პროექტი ხორციელდება ბრიტანეთის ერთ-ერთი წამყვანი საგანმანათლებლო ინსტიტუტის ლონდონის ბიზნესისა და ფინანსების სკოლასთან თანამშრომლობით და იწვევს მსურველებს საქართველოდან სკოლის მიერ წარმოდგენილ სასწავლო სასერტიფიკატო პროგრამებში მონაწილეობის მისაღებად. რატომ უნდა ავირჩიოთ კონკრეტული სასწავლო პროგრამები, რას თავაზობს სტუდენტებს ბრიტანულ ქართული სავაჭრო პალატა? ეკა გეგია ბრიტანეთის საქართველოს სავაჭრო პალატის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი და დავით ტაბიძე, ავიცენეს უმაღლესი განათლების საერთაშორისო ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროგრამების ხელმძღვანელი სტუმრად გადაცემაში ნარატივით. მოგესალმებით. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მეტად მნიშვნელოვანი საკითხი უნდა განვიხილოთ. ძალიან ბევრი დაინტერესებული მაყურებელი ზის ახლა ცხადია ტელეეკრანებთან და ამომწურავ ინფორმაციას ელის. ეკა დავიწყოთ თქვენით პროექტის აღწერილობით და მნიშვნელობით, რაც მთავარია ცხადია. რამდენი დრო დასჭირდა პროექტის ორგანიზებას? ძალიან მოხარული ვარ, რომ მომიწვიეთ სტუდიაში სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ. არ გამოგრჩებოდა ცხადია თვალსაარიალიდან. ვინაიდან ჩვენ ყველას მიგვაჩნია, რომ განათლება სწორედ ის სფეროა, რომელსაც ყველას დიდი ყურადღება უნდა მივანიჭოთ და აქედან გამომდინარე ჩვენი ბრიტანულ ქართული სავაჭრო პალატის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულებაა სწორედ განათლება და ჩვენ გვსურს, რომ საქართველოში ხელმისაწვდომი იყოს მაქსიმალურად ბრიტანული განათლება. ვინაიდან ბრიტანეთს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში, არის განსაკუთრებული სწორედ საგანმანათლებლო სფეროს მიმართულებით და ჩვენ გვსურს, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და მაქსიმალურად ეფექტური პროგრამები წარუდგინოთ მსურველებს, როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო დონეზეც. რაც თავარია, ქართველი აპლიკანტები ჩვენთვის არის პრიორიტეტული. ცხადია, ეკა სფეროს არჩევის თვალსაზრისით, რამდენად მრავალფეროვანი არჩევანი აქვს თამაზე. ბრიტანულ თვითონ სკოლასთან თანამშრომლობისას ჩვენ შევარჩიეთ ჩვენი ქვეყნისათვის ყველაზე პრიორიტეტული სფეროები. საუბარი არის გლობალურ ეკონომიკის პრინციპებზე, ენერგორესურსების მართვა, ბიზნეს მენეჯმენტი, პროექტების მენეჯმენტი, ბიზნესის სამართალი, სწორედ ის სფეროებია, რომელიც ჩვენი აზრი და ზოგადად ჩვენ ქვეყანაში ყველაზე უფრო პრიორიტეტულ მნიშვნელობას ვანიჭებთ და ჩვენ ვთვლით, რომ აი სწორედ ეს ის სფეროებია, სადაც პროფესიული ზრდა აუცილებელია და ნამდვილად მნიშვნელოვანია. და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. დავით, როგორ დაიწყო თანამშრომლობა ისტორიის დაწყებიდან და პირველი ნაბიჯებიდან უნდა აუცილებლად განვიხილოთ ეს მნიშვნელოვანი პროექტი, ინსტიტუტის შექმნა და შემდეგ უკვე განვითარება პროექტის. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. მოხარული ვარ, რომ თქვენი გადაცემის საშუალებით მაქვს შესაძლებლობა ტელემაყურებელს მივაწოდო იმ ექსკლუზიური ინოვაციური პროექტის შესახებ, რასაც ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ჩვენი ინსტიტუტის დაარსება. ავიცენას უმაღლესი განათლების საერთაშორისო ინსტიტუტის დაფუძნება უკავშირდება ირანელი ინვესტორის ინტერესებს საქართველოში. კერძოდ ჰოსეინ ჩენარი გახლავთ ირანელი ინვესტორი, რომელიც საქართველოსთან თანამშრომლობს განათლების კუთხით უკვე წლებია. მას აქვს გამოცდილება, იცნობს ქართულ მოსახლეობას ძალიან კარგად და იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ძალიან დიდია მოთხოვნა, მაღალია მოთხოვნა უმაღლესი და ხარისხიანი განათლებისა. ამ ადამიანმა კარგად შეისწავლა არსებული რეალობა და ნამდვილად ქართული საგანმანათლებლო სივრცე საჭიროებს საგანმანათლებლო ინსტიტუტს, რომელიც იქნება დაკავშირებული საერთაშორისო დონეზე სხვადასხვა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებთან. შესაბამისად, ჩვენი ინსტიტუტი გახლავთ ექსკლუზიური ქართულ ბაზარზე, ქართულ რეალობაში, რომელიც თავაზობს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებს, როგორც ქართველ, ასევე უცხოელ სტუდენტებს. ეს იქნება როგორც მოკლევადიანი, ისევე გრძელვადიანი სახის საგანმანათლებლო კურსები, სასერტიფიკაციო პროგრამები, ინგლისური ენის კურსები და ასე შემდგომ. ქალბატონმა ეკატერინემ კარგად აღნიშნა იმის შესახებ, რომ ბრიტანული გამოცდილება ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია. ჩვენ დავიწყეთ რიგი მემორანდუმებისა გაფორმება, მემორანდუმები, რომლებიც ითვალისწინებს სიღრმისეულ განათლების მიცემას როგორც ქართველი, ასევე უცხოელი სტუდენტებისთვის სხვადასხვა ქვეყანასთან. დღესაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები ამ კუთხით და მაყურებლისთვის სიურპრიზად დავტოვებ იმ ქვეყნებს, რომლებიც მომავალში არა და ამის კითხვა მინდოდა ზუსტად. ისთან გაქვს მოლაპარაკებები. ჩვენთან ითანამშრომლებენ ეს გახლავთ ქვეყნები, რომელთა უნივერსიტეტები წამყვანი, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტები გახლავთ ევროპის მასშტაბით. ასევე მინდა ვთქვა, რომ ირანის გამოცდილება სამედიცინო კუთხით არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმდენად რამდენადაც ინას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ჯანდაცვის სფეროში და ეს დეტალი გვინდა ჩვენ გამოვიყენოთ ქართველი სტუდენტებისთვის. მივცეთ შესაძლებლობა რომ ისწავლოთ საქართველოში, თბილისში. სამედიცინო მიმართულებით და არა მარტო სამედიცინო მიმართულებით, ეს სამედიცინო სფერო ერთ-ერთი წამყვანია. მომავალში ჩვენი ინსტიტუტის უნივერსალური
ხასიათიდან გამომდინარე ჩვენ გეგმავთ ეს იყოს არა მარტო სამედიცინო მიმართულებით, ეს უნდა იყოს სამშენებლო მიმართულებით, ეს შეიძლება იყოს სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანია სპარსული ენის კურსები, რომელიც დაგეგმილია ჩვენს ინსტიტუტში, იქიდან გამომდინარე რომ ნაკადი სტუმრებისა ირანიდან ძალიან დიდია. ჩვენ გეგმავთ ინტერესი როგორია სტუდენტების მხრიდან სწორედ ამ მიმართულებით, დავით? სწორედაც ინტერესიდან გამომდინარე ჩვენ შევქმნით ის პროგრამა, რომელიც იქნება ნამდვილად ხელმისაწვდომი ყველა ახალგაზრდას, რაც არის მოთხოვნა, ანალოგიური მიწოდება შევქმნით და ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად ექსკლუზივია ქართული საგანმანათლებლო სივრცისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალი უნარების შეძენის შემდეგ კიდევ ის საკითხი, რომ სწორედ საქართველოში მოხდეს ამ პროფესიონალიზმის რეალიზება. დევს თუ არა პირობაში ეს? ბუნებრივია, პროფესიონალიზმი ჩვენი ამოსავალი წერტილია. სწორედაც რომ საერთაშორისო ინსტიტუტის იდეა მდგომარეობს იმაში, რომ საერთაშორისო გამოცდილების საფუძველზე მივცეთ განათლება ახალგაზრდებს. საერთაშორისო გამოცდილება გულისხმობს იმ პროფესორების მოწვევა საქართველოში, რომლებიც გამოცდილი არიან როგორც თეორიული კუთხით, მათ აქვთ წლების პრაქტიკული გამოცდილება. ეს ყველაფერი არის გარანტი იმისა, რომ ჩვენ გვექნება სწავლის მაღალი ხარისხი. და ტარიფი. ბუნებრივია, სწავლა ყველაზე ძვირი სიამოვნებაა, ყველაზე კარგია, ყველაზე მძიმე შრომაა, მაგრამ ნამდვილად დამეთანხმებით ქართველი სტუდენტებისთვის დიდი სიამოვნებაა წახვიდეს საზღვარგარეთ და მიიღო სხოური განათლება, გახდეს საერთაშორისო სტუდენტი. და რას გულისხმობს ექსკლუზიური ტარიფი? ექსკლუზიური ტარიფი გულისხმობს იმას, რომ საქართველოში დღემდე ვერც ერთი დაწესებულება ვერ მოიძებნება, ვერც ერთი საგანმანათლებლო სფერო ვერ მოიძებნება ანალოგი და ვერ ნახავთ ისეთი სახის საგანმანათლებლო პროგრამას, რასაც ნახავთ ჩვენს საგანმანათლებლო ინსტიტუტში. ეს ნიშნავს, რომ ექსკლუზიური პროგრამები, რომლებიც გათვლილი იქნება კონკრეტულ მიზნობრივ ჯგუფზე, კონკრეტული პროგრამა იქნება გაწერილი კონკრეტული საჭიროების მქონე სფეროში, ასე ვთქვათ, ეს იქნება ფინანსების კუთხით, ბიზნესის კუთხით თუ ასე შემდეგ. ეს პროფესორები იმუშავებენ ინდივიდუალურად ამ ადამიანების წარმატებისთვისა და განათლებისთვის. რაც შეეხება ტარიფს, ეს იქნება არსებულზე, საერთაშორისო ტარიფზე ბევრად ნაკლები, რადგანაც ჩვენ ექსკლუზიური შევამტანი ვართ ამ პროგრამაზე. დავით, პროფესორები ახსენეთ, ვინ იქნებიან ლექტორები საინტერესო? ლექტორები იქნებიან ბრიტანეთიდან მოწვეული, რომლებიც ლონდონის ფინანსების და ბიზნესის სფეროში ასწავლიან. და ამ საკითხთან დაკავშირებით ქალბატონი ეკატერინე უფრო დეტალურად. ამომწურავად მოგაწვდის ინფორმაცია ესე. ამჟამად ჩვენ ლექტორების კუთხით საუბრობთ ონლაინ პროგრამებზე, რომლებიც ითვალისწინებს 100%-ით ხელმისაწვდომობას, ანუ არსებობს სპეციალური პლატფორმა, რომლის მეშვეობითაც სტუდენტი შედის, ასე ვთქვათ, პროგრამის მასალებთან აქვს წვდომა და თვითონ პროგრამები, სასწავლო პროგრამები დაახლოებით ეს 4 დღიანი სასერტიფიკატო კურსს მოიცავს, მაგრამ თითო სტუდენტს ეძლევა 2-დან 4 თვემდე ის გათვალისწინებით, რომ როგორც წესი საუბარი არის უკვე გარკვეულ პროფესიულ საფეხურზე მდგომ ადამიანებზე, რომლებსაც დროის დეფიციტიც აქვთ, რომელსაც არ შეუძლიათ რომ დაუშვათ ძალიან კომფორტული ამ მხრივ არის ნამდვილად ძალიან კომფორტული. ამიტომ ჩვენ სწორედ ინსტიტუტთან მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს თანამშრომლობის თაობაზე, რომლის ფარგლებშიც ვაპირებთ აი ამ მოკლევადიან სასერტიფიკატო პროგრამებზე მუშაობას. ეკა, რამდენად შეზღუდულია პროექტში ჩართულობის მსურველთა რაოდენობა? არ არის არანაირად შეზღუდული, პირიქით ჩვენ ვიწვევთ მაქსიმალურად, იმედი გვაქვს რომ მაქსიმალური ჩართულობა იქნება და გაიზრდება ცხადია განათლების დონეც. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ის, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, რომელიც ზრუნავს იმაზე, რომ საქართველოში რაც შეიძლება უკეთესი განათლება შემოვიდეს და რაც შეიძლება უფრო მეტი პროფესიონალი ყავდეს აი ამ პრიორიტეტულ და სპეციფიურ დარგებში. როგორც უკვე აღნიშნეთ, სწორედ საქართველოში მოხდეს პროფესიონალიზმის რეალიზება და გამოვიყენოთ ქვეყნის საკეთილდღეობას. სწორედ ამისთვის ვერანაირი განვითარება ვერ მოხდება. რატომ დაავირჩიეთ ლონდონის ბიზნესისა და ფინანსების სკოლა? ეკა, ეს არის საინტერესო. რა კონკურენტული უპირატესობა აქვს ამას გამო? საკმაოდ ახალგაზრდაა თვითონ ეს სკოლა, ანუ სულ რაღაც 10-15 წლის წინ შეიქმნა, მაგრამ აი ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობს ამ კონკრეტულ ბაზარზე. უამრავი პროგრამები აქვს სასწავლო, როგორც კამპუსში, აგრეთვე ონლაინ. მათ შორის არის ესეთი მნიშვნელოვანი პროგრამები, როგორც SIMA, SCCA, ანუ ამისათვის თავაზობს ძალიან საინტერესო პლატფორმას და აგრეთვე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ლონდონის ბიზნესსა და ფინანსების სკოლა არის იმ რამოდენიმე ინსტიტუტს შორის, რომლებმაც
დედოფლის განსაკუთრებული ჯილდო მიიღო საგანმანათლებლო სფეროში წარმატებების და მიღწევისათვის. გაგრძელდება თანამშრომლობა ცხადია ბრიტანეთთან, გაგრძელდება თანამშრომლობა ჩვენთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემებს ვეხებით ცხადია თქვენი სტუმრობის დროს, მე იმეც ვიტოვებ რომ კვლავ გვესტუმრებით ქალების ნარატივის სერიალში და შედეგებსაც ერთად განვიხილავთ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის ველი თქვენს მორიგ სტუმრობას, ეკაგეგია ბრიტანეთის საქართველოს საავადმყოფო პალატის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი და დავით აბიძე ავიცრეს უმაღლესი განათლების საერთაშორისო ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროგრამების ხელმძღვანელი სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთ. Android-ის უახლესი სისტემა. 13 მეგაპიქსელიანი კამერა, თითის სენსორული ანაბეჭდი. შეიძინე Nokia 5 ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილი G. მხოლოდ 555 ლარად. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. ჩვენი მისია ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. Axis-ი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა Axis-ში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე Axis-G. Pilitsilită. Sandomi ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუკლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. აქცია ბრიკორამაში იატაკის კერამიკული ფილა 12 და 90, შპალერი 4 და 90, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. აქცია ნოვაში, ფერადი პროფნასტილი, კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან. თუნუქის პროფნასტილი, 8 ლარიდან. ნოვა, იყიდე პირველისგან. ყველაფერი თავისუფალი მომავლის იდეით დაიწყო. ფრთები დიდი სულისკვეთებითა და შრომით შეესხა და დაარსდა პირველი ქართული უნივერსიტეტი. 100 წლის განმავლობაში ჩვენ ვისწავლეთ, გავუზიარეთ
აღმოვაჩინეთ. შევქმნით. ჩვენ ვიბრძოდით თავისუფლებისთვის და ვიცავდით ეროვნულობას. და ახლაც აქ ვართ. უფრო ძლიერი, უფრო შემოქმედებით, უფრო ჭკვიანი, უფრო თავისუფალი. ჩვენი სტუდენტები ვართ. თაობათა უსასრულო ცვლა უდიდეს გამოცდილებას ვიგროვებს და ვიბიძგებს სიახლეებისკენ. ჩვენ 100 წლის ახალგაზრდები ვართ და ვქმნით თაობებს 1918 წლიდან. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28-30. გახსენით ერთწლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. კაცის წვერი შეიძლება სპილენძის მავთულივით უხეში იყოს. სწორედ ამიტომ Max-3-ის პირები კიდევ უფრო გავაუმჯობესეთ. ახალი Max-3 ერთჯერად სამპირიან საპარსზე 5 ჯერ მძლავრია. ახალი Gillette Max-3 შექმნილია 15 ჯერ იდეალურად გაპარსვისთვის. Gillette. ცადეთ Gillette Max-3-ის ახალი ეკონომიური შეფუთვა. ახლა მაღაზიებში. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით უკვე როგორც აღნიშნეთ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ნიუ-იორკის შტატის გენერალურმა პროკურორმა ერიკ შნეიდერმენმა ჰოლივუდელი პროდიუსერის ჰარვი ვაინშტაინის წინააღმდეგ სასამართლოში სამოქალაქო სარჩელი შეიტანა. BBC-ს ცნობით 4 თვიანმა გამოძიებამ სექსუალური შევიწროების ახალი ფაქტები გამოავლინა. ჰარვი ვაინშტაინის თავაზობდა პრინციპს მომსახურების სანაცვლოდ ან სექსუალურ ურთიერთობას კომპანია Weinstein Company-ში კარიერული წინსვლის სანაცვლოდ ნათქვამია გენერალური პროკურორის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში. გარდა ამისა კომპანია Weinstein Company-ს ხელმძღვანელებს, მათ შორის ჰარვი ვაინშტაინის ძმას, იმაში ადანაშაულებენ, რომ ისინი თანამშრომლის საჩივრებზე რეაგირებას არ ახდენდნენ და მათ დასაცავად არანაირი ზომები არ მიუღიათ. ესეც ახალი დადგინილება, ცხადი არ გამოგრჩება არაფერი. ყურადღების არეალიდან გაერთიანებულ სამეფოში აღნიშნავენ The Representation of the People Act-ის გამოქვეყნების 100 წლეულს, რომელმაც ქალებს არჩევნებში მონაწილეობის უფლება მისცა, თუმცა სუფრაჟისტების რეაბილიტაციის საკითხი, რომლებიც იბრძოდნენ ამ უფლების მოსაპოვებლად და ამისთვის ისჯებოდნენ ბრიტანეთში ღიად რჩება. 1918 წლის 6 თებერვალს ბრიტანეთში The Representation of the People Act-ი მიიღეს, რომელიც 30 წლის ქალებს ხმის უფლებას აძლევდა. ამ დღესთან დაკავშირებით ლონდონში ტრაფალგარის მოედანზე გამოჩენილი სუფრაჟისტების ფიგურები იყო გამოფენილი. აღსანიშნავია, რომ ბრიტანეთში ასევე დაიწყო კამპანია, რომლის მიზანია გადაიხედოს ის ბრალდებები, რომელიც სუფრაჟისტებს მაშინდელმა მთავრობამ წაუყენა და მოხდეს მოძრაობის ათასობით დაპატიმრებული წევრების სრული რეაბილიტაცია. ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრმა ემბერადმა განაცხადა, რომ ის განიხილავს სუფრაჟისტების რეაბილიტაციის საკითხს, თუმცა დაზინა, რომ ეს რთული პროცესი იქნება. დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი გერბერის სახე გახდება, პირველად ბავშვთა კვების ბრენდის გერბერის სახე გახდება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი, ამის შესახებ Time-ი იტყობინება, კომპანიის ახალი სახე წინახევრის ლუკას უორენი გახდა, რომელიც კონკურსის 140,000 მონაწილეს შორის აირჩიეს. ლუკასის ღიმილმა ჩვენი გულები დაიპყრო, განაცხადა კომპანიის პრეზიდენტმა ბილ პარტიკამ. კომპანიის რეკლამებში ლუკას მთელი წლის განმავლობაში გადაიღებენ და ჩვენც ცხადია გვექნება ამომწურავი ინფორმაცია მის შესახებ და ცხადია მივიღებთ არაჩვეულებრივ სიამოვნებას მისი ფოტოების ხილვითაც. ჯენიფერ გარნერი სკაუტ გოგოებს ქუჩაში ნამცხვრის გაყიდვაში დაეხმარა მსახიობმა, რომელიც 3 შვილის დედაა, გადაწყვიტა მთელი შაბათ-კვირა სკაუტი გოგოების დახმარებაში გამოეყენებინა და ქუჩაში მათთან ერთად ნამცხრები გაეყიდა. ჯენიფერი ამ საქმიანობას პირადი სურვილით შეუდგა და შაბათ-კვირის განტვირთვას სოციალურ საქმეში ჩართვაც არჩია. ამასობაში ექსპერტებმა iPhone
iPhone 8 14 თებერვალს ქალისთვის საუკეთესო საჩუქრად დაასახელეს ამის შესახებ. iReactor წერს, სფეროს სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ iPhone 8 ქალის ფსიქოლოგიის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს. ექსპერტები ამ მოდელის ფერზეც შეჯერდნენ და განმარტეს, რომ ოქროსფერი მოდელი ქალისთვის ყველაზე კარგი საჩუქარი იქნება. ექსპერტებმა iPhone 8-ის გარდა რამდენიმე სხვა ტელეფონის მოდელზეც შეაჩერეს ყურადღება, მათ iPhone 8-ს ალტერნატივად Samsung Galaxy J7, Xiaomi Mi A1 და iPhone SE 128 დაასახელეს. არ ვიცი რამდენად დავეთანხმებით, თუმცა 14 თებერვლისთვის ცოტა დრო დარჩა მოსაფიქრებლად წყვილებისთვის, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ხვალაც მივაწვდით ინფორმაციას მაყურებელს, რომ გაუადვილდეთ არჩევანის გაკეთება. და მორიგი საინტერესო ინფორმაცია, უახლოეს მომავალში კიდევ ერთი ახალი ტექნოლოგიური სიახლე გამოჩნდება, რომელიც, როგორც ამბობენ, მედიცინიდან დაწყებული მუსიკით დამთავრებული ყველაფერს შეცვლის. ეს ყველაფერი კი ერთი ხელთათმანის დახმარებით მოხდება და მისი ხილვის შესაძლებლობა უახლოეს მომავალში გვექნება. რას გულისხმობს ტექნოლოგიური მოწყობილობა და როგორია მისი მოხმარების გზები, დეტალებს მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. კონცერტი ლომშვიდობის თანამედროვე უსადენო ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად მზარდი და განვითარებადია, რომ უახლოეს მომავალში ვარაუდობენ ბაზარზე თვითმართვადი ავტომობილების ვირტუალური რეალობის, ჭკვიანი ქალაქებისა და ქსელური რობოტების გამოჩენას, თუმცა გარდა ჩამოთვლილისა, მკვლევარები კიდევ ერთ სიახლეს აანონსებენ, რომლის თანახმადაც ბაზარზე გამოჩნდება ახალი მოწყობილობა სახელწოდებით 5G, რომელმაც შესაძლოა შეცვალოს ყველაფერი დაწყებული მუსიკიდან მედიცინით დამთავრებული. მასზე მომუშავე გუნდი კი ორიენტირებულია, რომ ტექნოლოგიამ გადასცეს ადამიანს ის ფიზიკური უნარჩვევები, რომლებიც მას არ აქვს ან სურს გაუმჯობესება. მარიამ, უფრო დეტალურად რომ ჩავწვდეთ სიახლის არსს, რას გულისხმობს ეს ტექნოლოგიური სიახლე და ვის შეიძლება მისი გამოყენება? გვანცა მაგალითად ქირურგი ვირტუალური რეალობისა და სპეციალური რობოტი ხელთათმანის გამოყენებით, რომელიც გრძნობს ადამიანის მოძრაობასა და წნევას, შეძლებს მსოფლიოს მეორე ნახევრიდანაც კი ოპერაცია ჩაუტაროს პაციენტს ადგილზე დაუსწრებლად. თუმცა ცხადია, დისტანციური ოპერაციების ჩატარება აქამდეც იყო შესაძლებელი, მაგრამ 5G-ის მთავარი პირობა და უპირატესობა სისწრაფია. მას ქმედება სინათლის სისწრაფით მიეწოდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქირურგი ხელთათმანის დახმარებით მომენტალურად მიიღებს და იგრძნობს კავშირს სხვა სამყაროდან. ასევე გარდა ოპერაციების და მოწყობილობის გამოყენებით შესაძლებელია გაუმჯობესდეს სწავლების მეთოდები და სტუდენტებმა ამ გზით პრაქტიკა გაიარონ მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან ნებისმიერ კლინიკაში თუ უნივერსიტეტში. ანუ ეს არის ერთგვარი ხიდი ვირტუალურ და რეალურ სამყაროს შორის. მარიამ, საინტერესოა რა კავშირი აქვს მუსიკასთან, ხელოვნებასთან და კიდევ სხვა დარგებთან აღნიშნულ გამოგონებასთან. განცა გარდა მედიცინისა, როგორც აღნიშნე, ახალი მოწყობილობით შესაძლებელია მუსიკალური უნარების გაუმჯობესებას და რაც მთავარია ეს ყველაფერი დისტანციურად. დამატებით კიდევ როგორ შეიძლება მოწყობილობის გამოყენება, ამაზე მომუშავე გუნდი უკვე მუშაობს, ასევე მათ მთავარ ამოცანად აქვთ დასახული ხელთათმანის დამუშავება იმ დონემდე, რომ ის იყოს სრულად უსაფრთხო. იმუშაოს გამართულად რაიმე დარღვევების გარეშე და მისგან უფრო მეტი სარგებელი და მოგება მიიღონ, ვიდრე უკუჩვენება. ხოლო ამ ყველაფრის მერე იქნება უკვე შესაძლებელი 5G-ის ბაზარზე ხილვა და მისი პრაქტიკული გამოყენება. დიდი მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. გვახარებს ნებისმიერი წარმატებული სიახლე. ბუნებრივია, ეს იყო მარიამ ადამია, რომლის ჩართულობა ცხადია გრძელდება ქალების ნარატივში. რამდენიმე წამში კი მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად საინტერესო თემაზე სასაუბროდ გიბრუნდებით და გველოდით. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სადღეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს.
Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. Ruth Porat-ი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი Ruth Porat-ს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. Ruth Porat-ი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ Porat-ს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი Ruth-ი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. Porat-მა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა Ruth Porat-ი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს Ruth-ს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ Porat-ი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. საკითხი, რომელიც ქალების ნარატივით გუშინ მხოლოდ ინფორმაციის დონეზე განვიხილეთ, დღეს სტუმრებთან ერთად უნდა გავშალოთ. მარნეულში ახალი კენკრის ბაღი გაშენდა ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში, ვიცით, ამ ხანაგობამ ქართული კენკრა მარნეულის რაიონის სოფელ ახლო მახმუდლოში ჟოლოს და მაყლის ბაღი 7 ჰექტარზე გააშენა. თეა ქუთათელაძე ამ ხანაგობა ქართული კენკრას თავმჯდომარე სტუმრად გადაცემაში ამბის დაწვრილებითი თხრობით. უღმესი მადლობა თეა მობრძანებისთვის. გარდა თქვენი აქტივობისა, მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო მიმართულებით, პროფესიული მიმართულებები გაქვთ შეთავსებული აქამდე, თუმცა ეს გადაწყვეტილება ძალიან საინტერესოა და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ უახლოესი 15 წუთის განმავლობაში. პირველ რიგში, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ სტუდიაში? ძალიან კომფორტულად. ეს არის მთავარი, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ექიმი თერაპევტი ხართ პროფესიით. მას შემდეგ კიდევ ჯიპაში ისწავლეთ სახელმწიფო მართვა, ხო ასეა? ადმინისტრირებაც და ახლა უკვე რომის ბიზნეს სკოლაში ეუფლებით აგრობიზნესს. რატომ გახდა სწორედ აგრობიზნესი თქვენი არჩევანი დღეს? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება აგრობიზნესს, თვითონ ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა, ესე ვთქვათ, მცენარეებთან ურთიერთობა, ბაღში მუშაობა და ეს ნელ-ნელა უკვე, ესე ვთქვათ, ჰობი უკვე გადაიზარდა როგორც ჩანს პროფესიაში. ძალიან გვინდოდა გოგოებს გაგუკეთებინა რაიმე, ესე ვთქვათ, თუნდაც იგივე ბიზნესის სახით და 1-3 წლის წინ ესე მოვიფიქრეთ, რომ მოდით რაღაც ატესტო ნაკვეთი გავაკეთოთ და გორის სოფელ ტირზეში გავაკეთეთ კენკრის ბაღი 2000 კვადრატულზე. აჰა. სადაც დაიწყო აქედან. ეს აქედან დაიწყო. აგრობიზნესის მიმართ სიყვარული და ინტერესი. თქვენი და და თქვენი მეგობარია, ხათუნა და ია. სამი არაჩვეულებრივი ქალბატონი აგრობიზნესში. შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენა? ანუ ამ სატესტო ნაკვეთში ესე ვთქვათ ვისწავლეთ ნოლიდან ყველაფერი. ანუ ჩვენი ესეთი დამოკიდებულება ამ სფეროსად ვისაი რომ პირველ რიგში კარგად უნდა იცოდე შენ თვითონ რომ შემდეგ შენი გუნდი ამუშავო, ხო? ამიტომ ყველაფერი ვისწავლეთ ამ სატესტო ნაკვეთში და არ გვიდან დაწყებული ყובה, წამლობა, მოვლა, კრეფა როგორ უნდა მოხდეს, მუშახელი როგორ უნდა მუშაობდეს და მე რო ამბიციაც გაგვიჩნდა რომ უფრო დიდ მასშტაბზე გავსულიყავით. არაჩვეულებრივ კადრებს ვაკურდები ახლა და სიამოვნების ღიმილიც მეუფლება აქვე. ძალიან კარგი ეს დარგვის პროცესი არის, სადაც ჩვენი გუნდი მუშაობს, აზერი და სომეხი ქალბატონები ქართველებთან ერთად. ესე ძალიან სასიამოვნოა, როცა ასეთი შერეული გუნდი მუშაობს და მათ ესეთ შეხმატკბილებულ მუშაობას უყურებთ. და როგორ დაგვდნენ მარნეულში? ეს არის საინტერესო შერეული გუნდი ახსენეთ. კი, ძალიან კარგად. სოფელში ძალიან ესეთი ხალხი ცხოვრობს მეგობრული. იქ მეგობარიც გავეჩინეთ ერთ-ერთი ოჯახი, ანარ იბრაგიმოვის ოჯახი, სადაც ხშირად მივდივართ, გვეხმარებიან. ანუ უღუნ დაგვეხმარონ. აი ყველას ეტყობა ადამიანები მონატრებულები ვართ რაღაც პოზიტივს დადებით და თვით უმეტეს ქალბატონებს რო ხედავენ, უნდათ რომ რაღაც ხელი შეგვიწყონ და ჩაერთონ. დასაქმებული რამდენია ამ ეტაპზე? აქ დასაქმება იქნება როგორც უფრო სეზონური, კრეფას რაც შეეხება და იგივე გამარგვლა იქნება კვებაწამლობა, აქ დღეში 20-30 ქალიც დაგჭირდება. ქალები ჭარბობენ, ეს არის საინტერესო. ქალები ჭარბობენ, ქალები ადგილობრივი მოსახლეობა იქნება დავასაქმებთ, რასაკვირველია. და მათი ინტერესიც ძალიან დიდია. კი, აი ხაც Facebook-ზე ძალიან პოპულარულები გახდით ერთ დღეში და უმდენი ადამიანი წერს, ირგვლივ მდებარე სოფლებიდანაც მომწერეს, რომ ჩვენ სოფლებიდან შეიძლება დაგვასაქმეთ ჩვენ ცოდი. თეა, გადავიდეთ ახლა მეორე ნაწილზე უკვე, რა სახის დაფინანსება მიიღეთ პირველ ეტაპზე და როგორ პერსპექტივას ხედავთ? დაფინანსება მივიღეთ, არ ვიცი, ალბათ ბევრს არ ჯერა, ალბათ კი არა ბევრს არ ჯერა, იმიტომ რომ რამოდენიმე მესიჯიც მივიღე, აი გულწრფელად გთხოვთ რომ გითხარით, ნაცნობი ყავდათ სამინისტროში თუ ანუ მაინც არის რაღაც ეს უნდობლობა, მაგრამ ნამდვილად ეს იყო ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში, ანუ მივიღეთ თვითონ
ენერგიების 70% დაგვაფინანსა სახელმწიფო სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ამ შემთხვევაში, წვეთოვანი სისტემის 50%, ასევე მოგვცეს შეღავათიანი აგროსესხი, რომელიც TBC ბანკმა გასცა, მაგრამ ეს რას ნიშნავს? აი მაყურებლისთვის რო განმარტო, შეღავათიანი აგროსესხი მას ნიშნავს, რომ თქვა 3%-ს ვიხდით ჩვენ სესხისას, მაგრამ დანარჩენს 11% ბანკს უფარავს სახელმწიფო. ანუ ბანკიც ესე თქვა წაგებაში არ არის, მაგრამ ჩვენთვის დიდი შეღავათია. გარდა ამისა, გათვალისწინებულია თვითონ ის, რომ ეს აგროსექტორია და შენ მოგება ვერ გექნება 1 წელიწადში და თუნდაც 2 წელიწადში ისეთი რომ ყველაფერი დაფარო. ამიტომ გაქვს საშეღავათო პერიოდი. საშეღავათო პერიოდი ნიშნავს, რომ თანხის ძირს შენ საერთოდ არ იხდი პირველი პერიოდი. ანუ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 36 თვე, ანუ 3 წელი ჩვენ მხოლოდ პროცენტს ვიხდით, რაც სულ რაღაც 300 ლარი, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე და ვინაწილებთ 3 გოგო. ანუ ეს არის რომ მოძლიერდეს, ესე ვთქვათ, ჩვენი ამხანაგობა. პირობები ასეთია, რომ ანუ აგრობიზნესისთვის იმიტომ შეიქმნა ეს პროდუქტი და ძალიან დიდი მადლობა, ნუ ერთიან აგროპროექტს ხო უდიდესი მადლობა, TBC ბანკს უდიდესი მადლობა და ასევე ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში არის ეს აწარმოე საქართველოს კიდე პროექტი, სადაც მოვიგეთ სამაგოგონამ დავწერეთ ჩვენ პროექტი და სამოცივე ნაგებობა აგვიწყოს. ეს არის მარნეული თვითონ რეგიონალური განვითარების ასოციაცია RDA, ესე ვთქვათ, აბრევიატურა ინგლისურად და ძალიან დიდი დახმარება მივიღეთ. ანუ ფაქტიურად ძირითადი კომპონენტებში ძალიან დაგვეხმარა სახელმწიფო. ანუ ამ თანხით ხობე გავაკეთეთ შენობას, სასაწყობე იქნება, ამ მაცივერს თავისი მისაღები ოთახი აქვს, მისაღები ნიშნავს, რომ ჯერ იქნა გაგრილდეს ნელა ეს კენკრა და შემდეგ შევიდეს მაცივერში. ყველაფერს თავისი სტანდარტი აქვს და არ გინდა რა დეტალურად აგვიწერეთ, როგორ უნდა დავიწყოთ ბიზნესი, ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები მივიღეთ ამასობაში. ძალიან კარგი რესპონდენტი ბრძანდებით, აქვე უნდა აღნიშნოთ. რატომ აირჩიეთ ეს პროდუქტი? საინტერესოა, სწორედ ამ პროდუქტზე რატომ გააკეთეთ არჩევანი? საერთოდ მიწასთან მუშაობა რომ ანტიდეპრესანტია, ეს ცნობილი ფაქტია. ჩემთვისაც ძალიან მიმზიდველია. არაჩვეულებრივი ანტიდეპრესანტია. ბავშვობიდან გიზიდავთ. ბავშვობიდან და ერთს აქვე ჩავამატებ, რომ ჩვენი ოცნებაა, რომ როცა ფინანსურად მოუძლიერდებით, შესული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გავაკეთოთ სანერგე, სადაც ისინი იმუშავებენ და ეს არის საუკეთესო თერაპია მათთვის. ოღონდ ეს როცა ფინანსურად მოუძლიათ, რომ ეს რასაკვირველი არ იქნება ბიზნესი, ხო? ეს რომ ადამიანმა ესე თქვა კეთილი საქმე გავაკეთოთ. ამას აუცილებლად გეგმავთ. ეხლა რაც შეეხება რატო ვიფიქრეთ კენკრაზე? არჩევანი რატო გავაკეთეთ? ჯერეთ რომ უკვე დონორი ორგანიზაციები ძალიან ყურადღებას ამახვილებდნენ, ბევრი ექსპერტი ჩამოყავდათ, იგივე USAID-ის პროექტი იყო, გაეროს პროექტები, რომ ეს კენკრა ამ კენკრაზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა ევროკავშირის ქვეყნებში, ერთად არაბულ ქვეყნებში. მე რასაკვირველია ჩვენ თვითონაც ჩავუჯექით, ესე თქვა ძალიან კარგად შევისწავლეთ და რაც თავარი მოთხოვნა არის ბიოპროდუქტზე. სწორედ ამიტომ ჩვენი კენკრა იქნება ბიოპროდუქცია. ჩვენ ხელშეკრულება გავაფორმეთ, ორგანიზაცია არის ესეთი სერტიფიკატს, ვინც გასცემს კავკასცერტი, თბილისში ოპერირებენ და ეს სერტიფიკატი გადის ევროკავშირის ქვეყნებში და შვეიცარიაში. ანუ ისინი ჩამოვლენ მონიტორინგზე და შეგვიმოწებენ. მიწის ნაკვეთიც კი ამ სტანდარტით ვიყიდეთ. 8 თვე დავდიოდით, ყოველ შაბათ-კვირა 3 გოგო ჩავჯდებოდით, რომ ასეთი მიწის ნაკვეთი გვენახა, გზისგან შორს უნდა ყოფილიყო, ან დაბიძურება არ უნდა ყოფილიყო, ნიადაგის ანალიზი გავაკეთეთ, წყლის ანალიზი გავაკეთეთ, იმიტომ რომ არის იქ ზოგი მდინარე გაჩნდეს სადერევა, იმიტომ რომ კაზრეთის პრობლემა არის, შეიძლება მინარევი შეერიოს, ან ყველაფერი შევისწავლეთ და მხოლოდ ამის შემდეგ ვიყიდეთ. ხეა კენკრის დადებით თვისებებზეც ისეთივე ამომწურავ ინფორმაციას მოგცემთ მე. მგონებ. კი ბატონო. ნუ კენკრა ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო ხილად, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ანტიოქსიდანტებით სავსეა და მით უმეტეს ბიოს როცა მოიყვან, აი პირდაპირ ესე ვთქვათ, ელექსირია ჯანმრთელობის. აი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი კვლევა ჩატარდა ამერიკელებმა ჩაატარეს. თუ არ ვიცი, აი თუ გექნება სურვილი ხალხმა შეუძლია უყუროთ ეპიზოდები ქვია, ეპიზოდი 1, ეპიზოდი 8 გადაიღეს, ბოლო არის მილიონები დაჯდა ეს კვლევა. აი იქ არის კვება და ტვინის განვითარება. აი იქ უნდა ნახოთ. ჩამოთვლილია რამოდენიმე პროდუქტი და ერთ-ერთი არის კენკრა. ეს არის აბსოლუტურად, ნუ არაჩვეულებრივი და თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესიც უკავშირდება ერთგვარად კენკრას. იმიტომ გვაქვს ასეთი ვიზუალი სახეზე. საექსპორტო ბაზრებზე გავამახვილოთ ყურადღება რა ხდება სამომავლოდ. სამომავლოდ რა ხდება და სავარაუდოდ ჩვენ უკვე 3 წელიწადში უნდა გქონდეს იმდენი რაოდენობის კენკრა, სხვა კენკრის მწარმოებლებთან ერთად. ჩვენ ვართ ასოციაცია კენკრის მწარმოებელთა ასოციაციის წევრი, სადაც ძალიან დავმეგობრდით ყველას. ეს ყველას ინტერესია, რომ არჩევა მეტი კენკრის ბაღი გაკეთდეს, რომ რაოდენობა გქონდეს იმდენი, რომ გავიტანოთ საექსპორტოდ. მე იმ დღეს მომწერეს კიდეც უკვე რომ საექსპორტო თუ გაქვს პროდუქცია ჩვენ ვართ მზად გავიტანოთ. ვთქვარით 2 წელი მინიმუმ მოიცადეთ. აქტიურად დაგაკავშირებთ, დიახ, არაბული ქვეყნებიდან არის ძალიან დიდი ესე ვთქვათ შემოტევა. ამიტომ უნდა გავერთიანეთ, ბევრმა გააკეთოს და ეს აუცილებლად უნდა გავიტანოთ. აუცილებლად ბიოლოგიური უნდა გავაკეთოთ ყველამ და ჩემი ოცნებაა რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა ასოცირდებოდეს აი საზღვარგარეთ ბიოსთან, იმიტომ რომ ეს ნიშა შეგვიძლია ჩვენ ძალიან წარმატებით დავიკავოთ, იმიტომ რომ არის ამის რესურსი ჩვენ ქვეყანაში. ქართული კენკრა იქნება წარმატებული უცხოეთში. რომელ ქვეყნებზე
გაქვთ მაინც აქცენტი გადაწყვეტილი? ევროკავშირის ქვეყნები და არაბული ქვეყნები ამ ეტაპზე და ვინც დაგვიკავშირდა იგივე წარმომადგენლები, ანუ მათ უკვე ბაზაც კი აქვს შექმნილი, ვინ თუნდაც დარგო. აი მხელა ინტერესია თუნდაც დარგო რომ ამას აღწერას აკეთებენ რომ გაიტანონ და ზოგადად ქართულ პროდუქციას ძალიან გაუთქვეს სახელი ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს დამსახურებაც არის სხვა ბიზნესმენების ვინც აკეთებენ იგივე ქართულ ზეთისხილი სულ უცხოელმა სულ სხვა მითხრა რომ ეს თქვენი პროდუქტი გავსინჯ იტალიელმა მითხრა არაჩვეულა იტალიელი როცა გეტყვის ზეთისხილის თვითონ ზეთზე მითხრა ხო როგორი ისეთი ამაყი ვიყავი დიახ რა თქმა უნდა და ეს არის კიდევ უფრო მეტი мотиваცია იმისთვის რომ შექმნა ქართული პროდუქტი და გაიტანო ექსპორტზე დღეს გვიძლია სწორედ თქვენ მიმართულების ბიზნესს უწოდოთ მომგებიანი თქვენი გადმოსახედებით. სანამ თვითონ ესე თქვა მოგებამდე არ მივაწეთ ძნელი სათქმელია, მაგრამ რასაც ხვების გამოცდილებას უყურებთ, ნამდვილად მომგებიანი უნდა იყოს. ხშირად მარნეულში ჩასვლა, მომგებიანი უნდა იყოს, ცხადია, ჩვენ შედეგებს აუცილებლად განვიხილავთ სკალების ნარატივში, ძალიან ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი, თითოეულ ნაბიჯს განვიხილავთ აქტიურად. თუ თქვენ ვერ ჩამოხვალთ მარნეულიდან იმ დატვირთული სამუშაო, გრაფიკი იქნებათ. კი ბატონო, ჩვენ ჩამოვალთ თქვენთან. ყავთ ოჯახი? მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა, ცხადია ოჯახშიც გადატვირთული სამუშაო გრაფიკი ხდებათ და თქვენი შვილები ძალიან დაინტერესებულნი სწორედ ამ ბიზნესში ჩართულობაში. გეხმარებათ უფროსი გოგონა, ჯერ 3 წლისას ვერ მოვთხოვთ ასეთ ჩართულობას. ძალიან გვეხმარება, იგივე დარგვების პერიოდი როცა გქონდა ერთი კვირა რა დილა საღამომდე მუშაობდით, 17 ადამიანი რგავდა ჩვენს გარდა და ჩვენც რასაკვირველია ჩვენი ყველას ის გქონდა, ხო? ნუ ისეთი აქტიური იყო, ვერ გეტყვით, საოცრად უხარია და მანამდე ჩვენ საგრამოში ვარდების უნიკალური ჯიშის ვარდების ბაღი გავაკეთე და ყველაფერში წვლილი აქვს. ანუ ჩემთან ერთად ესე თქვა მუშაობდა და თუ არ წაიყვანე ბაღში, ნუ ძალიან ესე თქვა ისეთი მოწყენილი არის, ძალიან უყვარს კი. ეს ალბათ ოჯახსაც არის როგორ მიაჩევ კიდე ბავშვს და ისეც ძალიან პოზიტიური საქმით ხართ დაკავებული და პოზიტიური გუნდი გაქვთ როგორც ხვდები თქვენიდან გამომდინარე. ძალიან კარგი სამუშაო პროცესი და ძალიან დიდი სიამოვნებით ნამდვილად გავერთიანდებოდით ამ ოჯახში, რამდენიმე საათით მაინც დაპატიჟებას სიამოვნებით ვიღებ. ექიმი თერაპევტის პროფესიული მიმართულება არ მოგენატრებათ ამ საინტერესო და პოზიტიური ბიზნესის ფონზე? ხო, რაც შეეხება ხე ექიმ თერაპევტობას, თვითონ პრაქტიკოსად ექიმად არ მიმუშავია. სულ ვიყავი ჯანდაცვის პროექტებზე, გაერო სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, შემდეგ ჯიპა დავამთავრე, ახლა მუშაობ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტში, იქ სულ სხვა მიმართულებით. ეს არის აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში უგზო-უკუ დაკარგულების ამოცნობა და გადმოსვენება. ანუ ძალიან მიყვარს ჩემი სამსახური, ჩემი ესე თქვა, ნუ პროფესიაც არის ის გარკვეულწილად, მაგრამ რაღაცა სიახლე გინდა ადამიანს. და მით უმეტეს როცა უკვე ასაკი გემატება, ესე თქვა, ჯერ ახალგაზრდები ვართ, მაგრამ მაინც გინდა უკვე ისეთი პროფესია გქონდეს და ისეთი ყოველდღიური საქმიანობა, რომელიც 100%-ით შენთვის სიამოვნების მომტანი იქნება. და ეს ჩვენთვის აგრობიზნესი იყო, იმიტომ რომ აი ყველაფერი სიახლეა ჩვენთვის. აი ყველაფერს სწავლობთ, ისეთი ენთუზიაზმით სწავლობთ, იგივე რამდენ აგრონომს ხვდებით, ყველა სტანდარტს სწავლობთ, ბევრს კითხულობთ, იმიტომ რომ აი ბევრი იცით რაც ხვდებით, იგივე ადგილობრივ ფერმერებს როცა ხვდებით, რატომღაც გონიათ რომ უკვე ყველაფერი იციან, ამ დროს არ ვიცით, უამრავი რაღაცა არ ვიცით. ნამდვილად ეს არის ეს ყველა უნდა ვისწავლოთ და ეს სწავლის პროცესი უნდა იყოს მუდმივი, უნდა ქსიამოვნებდეს. როცა ქსიამოვნებს, ეს ალბათ მოსაწყენიც არ არის. საქმე როცა გიყვარს, წარმატებას მარტივად აღწევ, მართალია. გეგმები მარტივია 7 ჰექტარის მართვა? თეა? მარტივი სავარაუდოდ არ არის, მაგრამ ისიც არის რომ კარგი გუნდი შევიკრიბეთ, ანუ უხმოთ ვუგებთ ერთმანეთს, სამივე ესეთები ვართ იახათუნა მე, რა აი ძალიან კარგად გადავნაწილეთ, ეთყობა ეს ჩვენი ძლიერი და სუსტი მხარეებიც ისე კარგად შეეწო, აი ძალიან კარგად დაბალანსებული. იას და ხათუნასაც მალე მოვიწოთ, ეს ცხადია თქვენთან ერთად. ამის პირობას ვიტოვებ, შედეგები როგორც უკვე აღნიშნეთ, გვაქვს განსახილველი. ძალიან ბევრი სამუშაო მიმართულების შეთავსება გიწევთ აგრობიზნესთან ერთად და წარმატებით ახდენთ სწორედ ამ მიმართულების ერთ სიბრტყეში კოლაბორაციას და არ ვიცი, შემდეგ უკვე წარმატებაზე ორიენტირებას და შედეგიც სახეზე გვაქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ მენეჯმენტის თვისებები და ქალების განსაკუთრებული ენთუზიაზმი ამ საქმეში. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თეა ქუთათელაძე, ამხანაგობა ქართული კენკრის თავმჯდომარე, დღეს ამ რეგალიას გამოვიყენებს, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მას არ ვემშვიდობებდით დიდი ხნით, ის აუცილებლად შემოგვიერთდება კვლავ ქალების ნარატივის სერიალში თავის ბიზნეს პარტნიორებთან ერთად. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის პირდაპირ ეთერში. საინტერესო სამშაბათს გისურვებთ, ბედნიერად.